Moklet zalati. Qolaperi hekime bizbrali. Samshobiero ganqopilebashi gardatsvlili dedeshvilis ojakhis tsavrebi mkurnal hekimebs uquratghebobasa da gulgrilobashia danashauleben. Akhloblebma amdromdi aritsian rodis daravitarebashi gardaitsvala 33 tslis Zinaida Abuseridze da misi chvili. Ახალგაზრდა ქალს პირადმა ექიმმა საკეისრო კვეთა 6 სექტემბერს დაუნიშნა, მაგრამ 3 სექტემბერს სამშობიარო ტკივილები დაეწყო და გამთენიისას ორსული ქალი გურჯაანის ჯეო ჰოსპიტალში შეიყვანეს. ოჯახის წევრებს მთელი დღის განმავლობაში ეკონტაქტებოდა, ბოლოს ახლობელი ღამის პირველ საათზე ესაუბრა. შობიარეს ტკივილები ჰქონდა, თუმცა ნათესავებს უთხრა, რომ ექიმები საკეისროს არ უკეთებდნენ. ამის შესახებ პაციენტი მეგობრებსაც წერდა. Rugur axar mi-ți cîte, ceața mamă te poli condat, că vii lebi, ogon, își a, ceața, zâmbus, irilit zâmbus, da. Xoda mi uțchari, rătu te uțchari mi-ți, șen, ședida, ikit ire mi-ți, ro, uțchari mi-ți, ro, gagi că tun săgeis ro. Xoda ara uar mi-ți te bine mi-ți omro, pat ara ariso, mi uțchari ramishnu na copia o, pat ara uda ar mi-ți te bine. Mi uțchari ara, elasim tchovashi, mi uțchari unda gagi că te bine săgeis ro mi-ți, da. Irweli saati da, zâmbeti zoti bolu saubari, o, ce niți zeconda. Isa, ragața lurgi conda, ca că te bulde, e graris metchida, e sariso, isao, jang badiso, dar mi-o tarc ce deva metchida, e eu, ce deva, da, e si ochoni bolosaubari, dili trugur sau dechi, da, vi-ți recua, sait zei, omara, arm pasul hobda. Ratom dai upa de dașul lider, ratom ar și at robines, o jachtrom kalit gomare, vedam zimda, ahlobleps, are articit cu aut, tromeze, pasuhit, amdrom de armi uriat. Ოჯახის წევრებმა ზინაიდას გარდაცვალების შესახებ შემთხვევით გაიგეს, როცა ქალმა მათსა ტელეფონოს ზარებს არ უპასუხა. მეორე დღეს დილის 10 საათზე კლინიკაში მის უქმარს ცოლი და ახალშობილი მკვდარი დახვდა. ქმარი ურეკავდა, არ პასუხობდა არავინ, არ თვითონ არ შეეხმიანენ, რომ რამე მოხდა ან რამე დაემართა. ბოლოს თვითონ რომ მივიდა ქმარი ბევრი რეკვის შემდეგ, იქ დახვდა მძიმე სურათი რა. Არც დაურეკეს, არც არავის გაგვაგებინეს, რომ ან ცუდათ არის, ან ცუდათ იმყოფება რაღაცა. ან სადმე გადავიყვანოთ და იქ უშველოთ ჩვენ უშველი ვართ, ჩოულები ვართ, მოკლეს ადამიანი შეუბრალებლად რა. ქმარი რომ მივიდა კლინიკაში, ქალი გარდაცვლილი იყო უკვე? ქალი უკვე გარდაცვლილი. მეც მყავდა ერთხელ აქ ახალციხეში და იქ კონსულტაციაზე, აქაც მივიყვანეს, შეამოწმეს, ყველაფერი კარგად. პასუხები გვაინტერესებს, რომ ეგეთი ყასბები არ იყვნენ ექიმები რა. რომ კიდე არ დაღუპონთ, ორი ამას აღარაფერი აღარ ეშველება. ეს ქტარია, სხვა არ დაღუპონ კიდე და არ გაუბედრო. Ყურადღებლო თუ არ ყოფილიყო, ჯერ ეს ერთი გაგვაგებინებდნენ, თავის ქმარს გააგებინებდნენ რა მოხდა. Და ეს ტელეფონი რო რეკავდა, იმ პასუხს გასცემდნენ, რომ რა მოხდა და როგორ არის. ან შევიყვანეთ და ოპერაციას უკეთებთ, არ უკეთებთ, ხო ყველაფერს გვეტყოდნენ. ეს ყველაფერი არის უყურადღებლობა მეტი არაფერი. ჯერ მივხვდნენ, რომ რაღაცა არ არის ამ ქვეყნიდან, რაღაც აზერს აყავს, რაღაცა ძალიან ისეთი აგდებული ისა რა უყურადღებლობა. Სამიშვილის დედა გარდაცვლილ ჩვილთან ერთად ექსპერტიზის შემდეგ ადიგენის სოფელ საღრძეში მშობლიურ სახლში ჩამოასვენეს და დღეს დაკრძალეს. ახლობლები ამბობენ, რომ ქალს ჯანმრთელობის პრობლემა არასოდეს ჰქონია და ორსულობაც ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ მიმდინარეობდა. ამას მოწვევს მიმოწერა, რომელსაც გარდაცვლილის მობილური ტელეფონი ინახავს. Პირად გინეკოლოგს ბოლოს 1 სექტემბერს ესაუბრა და 31 აგვისტოს გადაღებული ექოსკოპიის პასუხი გადაუგზავნა. კლინიკაში ამბობენ, რომ ქალმა ფიზიოლოგიურად იმშობიარა, ახალშობილი მკვდარი დაიბადა, მალევე ქალს სისხლდენა დაეწყო და გარდაიცვალა. სამწუხაროდ ძალიან ცუდი რამ მოხდა. ბედური შემთხვევა იყო მკვდრად შობადობა, რომელიც მე გართულდა სისხლდენით, საჭირო გახდა დამატებითი ჩარევა, გაკეთდა ოპერაცია და ოპერაციის ბოლოს გარდაიცვალა. სამწუხაროდ ზოგჯერ სამედიცინო კოლექტივი უჯდურია ხოლმე ზოგიერთები გართულებების დროს და ყველაფერი ჩატარდა, მაგრამ ასეთი სამწუხარო ამბავით დამთავრდა. ჩატარდა დედისა და ბავშვის სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა და ველოდებით მის პასუხს მიზეზების დასადგენად. დედაშვილის გარდაცვალების საქმეზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 116 მუხლით დაიწყო, რაც გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობას გულისხმობს. სამართალდამცველებმა ზინაიდა აბუსერიძის ისტორია კლინიკიდან უკვე ამოიღეს. გურჯაანის კლინიკაში მომხდარი შემთხვევის შესწავლა წამის და რეგულირების სააგენტომაც დაიწყო. ოჯახი ექსპერტიზის პასუხს ელის, რომელმაც ახალგაზრდა ქალისა და ჩვილის სიკვდილის მიზეზი უნდა დაადგინოს. ახლობლებს სურთ გაარკვიონ, ვის ეკისრება პასუხისგებლობა დედაშვილის სიკვდილში.